შვილებისა და მცირეწლოვანი ბავშვების ჯანმრთელობასა და უსაფრთხოებისთვის ბიუჯეტის გამოყოფა ყოველთვის გამართლებულია. Philips Amentis ორთქლის ელექტროსტერილიზატორი შექმნილია იმისთვის, რომ სტერილიზაციის პროცესი რაც შეიძლება მარტივი გახადოს. ეს დანადგარი გაწმენდის პროცესში ორთქლის საშუალებით მავნე მიკრობების 99.9%-ს ანადგურებს. Аппаратის ზომა იოლად რეგულირებადია, რის გამოც ის არ იკავებს დიდ ადგილს სამზარეულოში და არის უკიდურესად კომპაქტური. ამასთან ერთად შეუძლია სტერილიზაცია გაუკეთოს როგორც ვიწრო, ასევე ფართო ყელიან ბოთლებს. Стерилизатор сами განსხვავებული ზომის კონფიგურაცია გააჩნია. მისი დახმარებითაც დანადგარს მარტივად მოარგებთ თქვენ საჭიროებებს. Პატარა ზომის კონფიგურაცია საწოვარების სტერილიზაციისთვის გამოიყენება. Საშუალო ზომის კონფიგურაცია მკერდის ტუმბოების და საბავშვო ჭურჭლის სტერილიზაციისთვის. ხოლო დიდი ზომის კონფიგურაციის პირობებში 6 ბოთლის ერთდროულად სტერილიზაცია შეგიძლიათ. Philips Amentis ელექტროსტერილიზატორთან ერთად თქვენი პატარა უფრო დაცული იქნება. აქვე შეგახსენებთ, რომ ამ და აღნიშნული ბრენდის სხვა პროდუქტების შეძენა ვენდუჯიზე შეგიძლიათ. როცა შოპინგი კომფორტულია.